მოგესალმებით ყველას, ვაგრძელებ ვიდეოს ჩაწერას, სულ ახლა ხანში ჩავწერე 22 გვერდი, რომელიც 20-მე გვერდის ვიდეოსთან იყო დაკავშირებული და ყველაფერი იტვირთება და გვერდების მიხედვით შეგიძლიათ მოძებნოთ. ახლაც ესეც მთხოვეს და ექსპრონტად მე თქვენთან ერთად შევხედავ რა ხდება. მოდით ჯერ everyday english სიტყვები, ყოველდღიური ინგლისური სიტყვები განიხილოთ ერთად. Saying what you think. გამოთქმა იმისა, თუ რას ფიქრობ. Agreeing, დათანხმება, disagreeing, არ დათანხმება. ანუ, როდესაც თქვენი აზრი გინდა დააფიქსიროთ, უნდა თქვათ სიტყვები I think, მე ფიქრობ. I think, გაიმეორეთ. I believe, მე მჯერა. ან მწამს. I believe. In my opinion, ჩემი აზრით და მძიმეს წერთ. In my opinion. როდესაც გვინდა დავეთანხმოთ რაიმე მოსაზრებას, I agree with you, მაგალითად. მე გეთანხმებით თქვენ. ან ზმნა იქნება ინგით. მაგალითად, I agree with dancing რაღაცა. ვეთანხმები ცეკვას სადღაც დაუშვათ. You're right. მართალი ხართ, მართალი ბრძანდებით. I think so too. მეც ასე ვფიქრობ. თან დაიმახსოვრეთ, რომ სიტყვა to-ს წინ წერთ მძიმეს. Comma არის მძიმე. Disagreeing არ დათანხმება. როდესაც არ ვეთანხმებით რაღაცას, I agree-ს მაგივრად ვიტყვით I don't agree with you. მე არ გეთანხმები. I don't think so. მე ასე არ ვფიქრობ. მას კიდევ ერთხელ გავიმეორებ. I think, I believe, and my opinion. I agree with you. You're right. I think so too. I don't agree with you. I don't think so. ახლა ნახოთ თურმე ეს მე 22 გვერდის კითხვები, რომელიც წინა ვიდეოში ჩავწერეთ სულ ახლა ხან ეძღნება აი ამ 23 თავს და გვეუბნებიან, რომ წვილებში იმუშავეთ, წაიკითხეთ დიალოგები მოპირდაპირე გვერდზე და აი ამ მოპირდაპირე გვერდს მაგ ყურადღება აღარ მივაქციე. აირჩიოთ თითოეული გამოტოვებული ადგილი, ანუ gap ნიშნავს გამოტოვებულ ადგილს და ჩაასწორეთ reflective pronouns. გახლავთ, იცით უკვე წინა ვიდეოდან, ეს არის უკუქცევითი ნაცვალსახელი. შემდეგ მოусმინეთ კვლავ და შეასწორეთ. გვეკითხებიან who uses the mobile phone a lot? ვინ იყენებს მობილურ ტელეფონს ხშირად? ან ბევრჯერ. Whose parents aren't satisfied with how much they study? რო ვისი მშობლები არ არიან კმაყოფილი თუ რამდენად სწავლობენ ისინი? როგორ სწავლობენ ისინი? Who is against makeup? ვინ არის მაკიაჟის წინააღმდეგი? Who thinks some kids don't wash enough? ვინ ფიქრობს, რომ ზოგიერთი ბავშვი საკმარისად არ იბანს? აი ნახოთ ახლა ჩვენ აქ მოსასმენი. მოდით მივაყოლოთ ბარემ თვალი ტექსტსაც, ჩავრთავ მოსასმენს და შევაჩერებ ხოლმე, რადგან სხვა ვიდეოებიც მაქვს დღეს ასატვირთი. Let's start. Lesson 4. What do you think, Brian? Track 8. Dialogue 1. I like it when people take care of themselves, not like some people who forget to take a shower or wash their hair. I agree with you, but this is too much. This girl only thinks about herself and how she looks. Where's the problem? The girl likes clothes. So what? Not only clothes, makeup too. Maybe she wants to look older. You're right. That's stupid. Dialogue 2. Poor kid. He's really having a hard time. He needs help. I think so too. I think he has to speak to his parents. He can't solve this problem himself. Himself. In my opinion, somebody has to tell the teachers. You're right. I think they also have to speak to the stupid bully. Of course, but I'm not sure he wants to listen. Dialogue 3. I agree. We study for ourselves. My parents should read this. They always say I don't study enough. They're so boring. I don't agree. I believe parents are right to push their children. Kids are lazy. Speak for yourself. Yourself. Dialogue 4. There are people who can't live without a mobile phone for a second. And you, Simon, are one of them. I don't think so.
I don't text during lessons. I wait for the break. That's true. But then you text all the time, even when we talk. I can't help myself. Exactly. Myself. Albat kaiget, rasat suambobdi, vimeorebdi sitko, shekidlet meoret maus minute, ise chasot. Akhlam nakhot raze iko pirveli shinarsi, anu saubroben rom, miqvars, rodesats ადამიანი ზრუნავს, ადამიანები ზრუნავენ თავიანთ თავზე, და not like some people who forget to take a shower or wash their hair. Და არა იმ ადამიანების მსგავსად, რომლებს ავიწყდებათ, მიიღონ შხაპი და დაიბანონ თმაონ. გეთანხმები. I agree with you. აი ეს სიტყვა everyday English-დან ნახმარითან. Magram is it's too much. Magram as this is too much. Es namet ania. Es Gogo only thinks about herself. Polo tavis tavze pikrobs and how she looks. Da tu rogur gamoiqureba imaze. Sad aris problema. Gogo suqvars tansatsmeli. Mere ra, anu rashia problema, rashi khedavto problemas. Ara mkholo tansatsmeli, meikapit agretve, anu makiaji. შესაძლოა მას სურს რომ უფრო დიდი ჩანდესო. მართალი ხარ, სისულელია, stupid. სულელურია. შემდეგ ფოა გახსოვთ ალბათ რომ არის საწყალი. საწყალი ბავშვი. მას მართლა რთული დრო აქვს. დახმარება სჭირდება. I think so too. მეც ასე ვფიქრობ. მე ვფიქრობ, რომ ის უნდა დაელაპარაკოს თავის მშობლებსაც, მას არ შეუძლია გადაჭრას პრობლემები himself თვითონ. In my opinion, ჩემი აზრით, ვიღაცას has to tell ვიღაცამ უნდა უთხრას მასწავლებელსაც, მასწავლებლებსაც. მართალი ხარ, you're right, დაიმახსოვრეთ. მე ვფიქრობ, რომ აგრეთვე მათ აგრეთვე უნდა უთხრან to the stupid bully, იმ სულელ მჩაგვრელსაც. რასაკვირველია, but I'm not sure, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ, he wants to listen, რომ მას იგი მოისურვებს მოსმენას. შემდეგი, I agree, მე ვეთანხმები, we study for ourselves. ჩვენი თავისთვის სწავლობთ. ჩემ მშობლები should read this. ჩემ მშობლებს უნდა წააკითხო ეს. They always say, ისინი ყოველთვის ფიქრობენ, ამბობენ, მე არ სწავლობ საკმარისად. ძალიან მოსაბეზრებლები არიან. I don't agree. არ გეთანხმები. I believe parents are right to push their children. დარწმუნებული ვარ, ანუ მჯერა რომ მშობლებმა უნდა დააძალონ თავიანთ შვილებს. ბავშვები ზარმაცები არიან. Speak for yourself. შენ თავზე ლაპარაკე. შემდეგი. There are people who can't live without a mobile. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ ცხოვრება მობილური ტელეფონის გარეშე, წამითაც კი. და შენ, Simon, are one of them. ერთ-ერთი მათგანი ხარ. I don't think so. მე ასე არ ფიქრობ. მე არ ვმესიჯობ, ანუ არ ვკრებ ტექსტებს გაკვეთილის განმავლობაში, არ ვწერ ტექსტს გაკვეთილის განმავლობაში. I wait for the break. მე ველოდები შესვენებას. ეგ მართალია, but then you text all the time. მაგრამ შემდეგ მთელი ყოველთვის მესიჯობ, ანუ ტექსტავ. ტექსტავ ნიშნავს, რომ ბეჭდავ და ისე წერ ტექსტს. Even when we talk, მაშინაც კი როდესაც ვსაუბრობთ. I can't help myself. ვეხმარები ჩემ თავს, ანუ ვერ იმართლებს თავს, ვეღარ იმართლებს თავს. Exactly, ზუსტად. იმედია გაიგეთ ყველაფერი. ახლა ნახოთ, which of the children do you agree with? რომელ მათგანს ეთანხმებით და გამოიყენეთ? მაგალითად, I think that Brian is so right. მე ვფიქრობ, რომ ბრაიანია სწორე. ან I believe that the parents are right to push their children. ჯერა რომ მართლა მშობლებმა უნდა სწორედაც რომ უნდა დააძალონ ბავშვებს. In my opinion, ჩემი აზრით, მაგალითად, Simon thinks not so good. კარგად ვერ ფიქრობს Simon-ი. And I agree with Simon. You're right. თქვენ მართალი ხართ, ამ შემთხვევაში ვერ იტყვით, მაგრამ I agree with Simon or with Jill. მე ვეთანხმები Simon-ს ან Jill-ს. არ შეგიძლიათ თქვათ, რომ I don't agree with Simon or with Brian or
anything else, anyone else. And we miski de var we tank me bishagiz le tasit kwa. K, working groups, imushavat jgupshi, jgupepshi, choose one of two statements below. Aishchet ertian ori tkitabule bakwemot. Do you agree or disagree with them? Etak me bitu are tank me bitmat. Give reasons, muikwanet mizezebi. Use the expressions from the everyday English books. Გამოიყენეთ განმარტებები ყოველდღიური ინგლისურის 5-დან, ანუ აი ამას ვეძახით ამ 5-ს. Magalitat, you form an opinion about a person by the way they look and they the clothes they wear. Clothes make the man. Clothes make the man. Bolus tarqnot. School uniform is a good idea. Girls are never bullies. Life without a mobile phone is difficult. Teachers must be strict. School marks are more important than how much you know. ახლა ნახოთ მათი თარგმანი როგორია. Маш, თქვენ აყალიბებთ აზრს ადამიანზე მისი გარეგნობის და ტანსაცმლის მიხედვით, რომ ტანსაცმელი ქმნის კაცს, ანუ ადამიანს. ეს პირველი მათგანი. შემდეგ, სკოლის ფორმა კარგი იდეა. შემდეგ, გოგოები არასოდეს არიან მოძალადეები. შემდეგი, маш, life without მობილური ტელეფონის გარეშე ცხოვრება რთულია. მასწავლებლები უნდა იყვნენ კაცრი. და სკოლის ნიშნები უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის თუ რამდენი იცი შენ. აი ამ თემებზე შეგიძლიათ თქვათ, რომ I think that it is true. Girls are never bullies. მაგალითად, ფიქრობ, რომ მართალია გოგოები არასოდეს არიან ჩაგვრელები. ან ზოგი იტყვის, in my opinion, girls and boys are bullies. It depends. გააჩნია, გოგოებიც და ბიჭებიც არიან ჩაგვრელები. გააჩნია, ხო, შემთხვევას. აი ასეთი ვარიანტია. იმედია რაღაცით გამოგადგათ ჩემი ვიდეო ჩანაწერი, გაუზიარეთ სხვებსაც თუ დაჭირდათ და კარგია თუნდაც იმისათვის, რომ მოსასმენი ბევრჯერ მოისმინოთ და თარგმანიც ბევრჯერ ნახოთ. აი ეს everyday english-ის სიტყვები, მშვენიერი იდეა, რომ თქვენი აზრი გამოხატოთ და თქვენი აზრის გამოხატვა ამ სიტყვებით დაიწყოთ. Okay, bye. დროებით აბა.